მოგესალმებით, საქმის კურსი პირდაპირ ეთერში ბრუნდება დღის ყველა სიახლეს BMG-ს გუნდთან ერთად ნინო ტაბეთაძე გაგაცნობთ. გენერალური პროკურორის პოსტი ვაკანტურია ირაკლი შოთაძემ თანამდებობა ვადაზე ადრე მეორედ დატოვა, ამჯერად მიზეზი ჯანმრთელობის პრობლემა და საზღვარგარეთ მკურნალობის კურსის გავლა. პროცედურის მიხედვით შოთაძის შემცვლელის კანდიდატურა პარლამენტს 15 წევრიანმა საპროკურორო საბჭომ უნდა წარუდგინოს. საბჭოს ამისთვის ერთთვიანი ვადა აქვს. პროცედურის მიხედვით კანდიდატურების შესარჩევად საპროკურორო საბჭო იწყებს ერთთვიან კონსულტაციებს აკადემიურ წრეებთან, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან და სამართლის დარგის სპეციალისტებთან კონსულტაციების შედეგად. საპროკურორო საბჭოში არჩევს გენერალური პროკურორობის არანაკლებ სამ კანდიდატს. ფარული კენჭისღრეთ კი არჩეულად ჩაითვლება ის კანდიდატი, ვინც ყველაზე მეტ ხმას მიიღებს. აღსანიშნავია, რომ ირაკლი შოთაძე გენერალური პროკურორის პოსტს ორჯერ იკავებდა. პირველად ის პოსტზე 2015 წლის ნოემბერში დაინიშნა და თანამდებობა 2018 წელს გახმაურებული ხორავას საქმეზე მიმდინარე პროცესების დროს დატოვა. 2020 წლის თებერვალში კი 6 წლის ვადით კვლავ გენერალურ პროკურორად აირჩიეს. თავარი რეკომენდაცია კანონის უკან გაწევა ვენეციის კომისიის წევრი საქართველოს მთავრობის წევრების მხრიდან მკვეთრი კრიტიკის ფონზე ამერიკის ხმასთან დამატებით განმარტებას აკეთებს. დევიდ კეი, რომელიც სამართლის პროფესორი და ვენეციის კომისიის დასკვნის თანაავტორია, ამბობს, რომ მხოლოდ ერთი დებულება რომ იყოს პრობლემური, კომისიას ამ დებულების შეცვლის რეკომენდაცია ექნებოდა, თუმცა ყველა დებულებას თავისი ღრმა მძიმე პრობლემა გააჩნია. დევიდ კეის თქმით, საქართველოს მთავრობა შეფასებებზე არანაირი კომენტარი არ გაუკეთებია. ხელისუფლებას რომ ქონოდა კომენტარები, რომლებიც სპეციფიკური იქნებოდა და რომელთა გათვალისწინებაც ვენეციის კომისიას შეეძლებოდა, ასეც ვიზამდით, მაგრამ მათ არანაირი კომენტარი არ გამოუგზავნიათ, აცხადებს კეი. ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონზე ვენეციის კომისიის დასკვნის გამოქვეყნების შემდეგ კი პრემიერმა კობახიძემ თქვა, რომ ვენეციის კომისიას პროფესიულ ღირსებაზე უარი აქვს ნათქვამი. ეროვნული ბანკი წელს განაკვეთის კიდევ ერთ კლებას მოელის. მცების მონეტარული პოლიტიკის ანგარიშის თანახმად 2024 წლის მეოთხე კვარტალში რეფინანსირების განაკვეთის დონის 7.8%-ამდე შემცირებაა მოსალოდნელი, ამჟამად არსებული 8%-დან. გარდა ამისა, ეროვნული ბანკი ელის, რომ მონეტარული პოლიტიკის შერბილება 2024 და 2025 წლებშიც გაგრძელდება, ხოლო ამ კლების შედეგად განაკვეთი 2025 წლის ბოლოსთვის 7.2%-ამდე დაიწევს. ბოლო პერიოდში გამოკვეთილი რისკების ფონზე 22 მაისის ხდომაზე მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა ოპტიმალურად მიიჩნია შერბილების მხოლოდ ნელი ტემპით გაგრძელება და განაკვეთის 0.25%-ის 8%-ამდე შემცირება. არსებული პროგნოზით მოსალოდნელია, რომ განაკვეთი მის ნეიტრალურ დონეს, ამჟამდელი შეფასებით ეს დაახლოებით 7%-ია, რისკების საკმარისად შემცირების პარალელურად დაუბრუნდება, მიიჩნევს მარეგულირებელი. ამ პროგნოზზე გავლენა შესაძლოა სხვადასხვა ფაქტორებმაც მოახდინოს. საქართველო ავტოჰაბის ფუნქციის დაკარგვის რისკის წინაშე ამის შესახებ ავტოიმპორტიორთა ასოციაციაში აცხადებენ. ასოციაციის ხელმძღვანელის ალექსი ნონიაძის განცხადებით, დარგის წარმომადგენლებისთვის მნიშვნელოვანი პრობლემაა ქართულ ბაზარზე მომრავლებული უცხოელი დილერები, რომლებიც საქართველოში ავტომობილები ჩამოყავთ და ქვეყნიდან რეექსპორტის მიზნით თავადვე გაყავთ. მისივე თქმით, სწორედ ეს გარემოება ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც მიმდინარე წლის 4 თვეში მსუბუქი ავტომობილების იმპორტ-ექსპორტი შემცირდა. დარგის წარმომადგენლები ეკონომიკის სამინისტროსთან შეხვედრას და ბაზარზე გარკვეული რეგულაციების დაწესებას ითხოვენ. ნუცა შუბაშვილი მუშაობდა თემაზე და მოისმინა დარგის წარმომადგენლების შეფასებები. ნუცა, გისმენთ. ნინო, მოგესალმები. ქართული ავტოიმპორტიორები ფინანსური პრობლემების წინაშე არიან და ავტომობილების რეალიზაცია გართულებულია. ამის შესახებ ავტოიმპორტიორთა ასოციაციაში აცხადებენ. ასოციაციის ხელმძღვანელის ალექსი ნონიაძის განცხადებით, ბაზარზე შექმნილი ვითარება რამდენიმე გარემოებას უკავშირდება, მათ შორის მისი თქმით, დარგის წარმომადგენლებისთვის მნიშვნელოვანი პრობლემაა ქართულ ბაზარზე მომრავლებული უცხოელი, კერძოდ ყაზახი დილერები, რომლებსაც საქართველოში ავტომობილები ჩამოყავთ და რეალიზაციას რეექსპორტის მიზნით თავადვე ახდენენ. ალექსი ნონიაძის თქმით, ხშირ შემთხვევაში უცხოელი დილერები დემპინგური ფასებით ოპერირებენ, რაც ადგილობრივ იმპორტიორებს არაკონკურენტულ პირობებში აყენებს. მისი თქმით, ვითარების ასე გაგრძელების შემთხვევაში შესაძლოა ქვეყანამ ავტოჰაბის ფუნქცია დაკარგოს, როდესაც სწორედ საქართველოში ხდებოდა იმპორტირებული ავტომობილების მომსახურება და შემდეგ ექსპორტზე გაყვანა. მისი თქმით, სწორედ ეს გარემოება ერთ-ერთი მიზეზი, რის გამო
ხელმძღვანელობას მიმდინარე წლის 4 თვეში მსუბუქი ავტომობილების იმპორტ-ექსპორტი. შემცირდა ასოციაციაში აცხადებენ, რომ აუცილებელია ბაზარზე გარკვეული რეგულაციების დაწესება. ყაზახი ავტოიმპორტიორები აწესებენ დემპინგურ ფასს რუსთავის ავტობაზრობაზე. იმაზე ნაკლებ ფასში აქვს სურვილი შეიძინონ ავტომობილი, ვიდრე ეს არის, ასე ვთქვათ, თვითღირებულება. როგორც გითხარით, ის მოგება, რომელიც უნდა დარჩენო იყო ქართულ ავტოიმპორტიორს, ცდილობენ, რომ, ასე ვთქვათ, თვითონ დარჩეთ ის მარჟა, მოგების მარჟა. თვითონ მიდიან, ანუ თვითონ იწერენ, აუქციონებში მონაწილეობენ, ჩამოყავთ ეს ავტომობილები და რუსთავის ბაზრობის გვერდის ავლით პირდაპირ გაყავთ საკუთარ ქვეყანაში. და თუ ადრე ვიყავით ტრანსფერული პუნქტი, ანუ იქნებოდა დამატებითი ღირებულება, ეხლა ეს დამატებითი ღირებულება აღარ იქნება, დარგი მოითხოვს დამატებით რეგულაციებს. უკვე მოვიდა ამისთვის, რომ დრო რომ დამატებითი, რაღაც დამატებითი რეგულაციები შემოიღოთ და ადგილობრივი, ასე ვთქვათ, ავტოიმპორტიორები ამ რეგულაციებით დავიწყოთ. მიმდინარე წლის 4 თვეში საქართველოში იმპორტირებული ავტომობილების ღირებულება 25%-ით 721 მილიონ დოლარამდე შემცირდა. იანვარ-აპრილში შემცირებული ასევე მსუბუქი ავტომობილების ექსპორტი. კერძო წელს 4 თვეში ექსპორტზე სულ 576 მილიონი დოლარის ღირებულების ავტომობილები გავიდა, რაც 3%-ით შემცირებული მაჩვენებელია გასულ წელთან შედარებით. აღსანიშნავია, რომ მსუბუქი ავტომობილების ექსპორტისთვის მთავარი ბაზარი კვლავაც ყირგიზეთი რჩება, სადაც 4 თვეში თითქმის 267 მილიონი დოლარის ღირებულების ავტომობილები გავიტანეთ. ავტოიმპორტიორთა ასოციაციაში შექმნილი ვითარების კიდევ ერთ მიზეზად იმ გარემოებას ასახელებენ, რომ გასულ წელს საქართველოში დიდი ოდენობით ავტომობილები შემოვიდა და ახლა შეიძლება ითქვას, რომ ბაზარზე სიჭარბეა, რასაც მოთხოვნა ჯერჯერობით ვერ ეწევა. შემოყვავს იმპორტით უფრო ბევრად მეტი, დაახლოებით 200,000 ერთეული ავტომობილი. სადღაც 100,000 საუკეთესო შემთხვევაში გადის ექსპორტზე, ხოლო შიდა მოხმარება სადღაც არის 90,000 ერთეული, ეს საუკეთესო შემთხვევაში. მაგრამ წინა წელს, უბრალოდ გასულ წელს, შემოვიდა დაახლოებით 60,000 ერთეულით მეტი ავტომობილიც. გამოიწვია ბაზარზე ჭარბი მიწოდება, ბაზარი ფაქტურად გაჭედა, ხოლო ავტოიმპორტიორები კი ფინანსური კრიზისის წინაშე დააყენა. ეს შეგვიძლია თამამად ვთქვათ. ამიტომ ავტოიმპორტიორები ვერ ყიდიან ამ ავტომობილებს, ეს გამოიწვია ნაწილობრივ იმპორტის შემცირება და მცირედით რეექსპორტის, ანუ ექსპორტის შემცირებაც, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ ზაფხული უფრო აქტიური თვია და ეს ავტომობილები, რაც ზედმეტობით არის შემოსული, ამოიყიდება. ავტოიმპორტიორები ბაზარზე შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით შეხვედრას ითხოვენ მთავრობის წარმომადგენლებთან, კერძოდ ეკონომიკის სამინისტროსთან, როგორც აღინიშნა, ისინი ბაზარზე გარკვეული რეგულაციების დაწესებას ითხოვენ. მადლობა ნოცა, ავტობაზარზე არსებული ვითარება ნოცა შუბაშვილმა გაგოცნა. სატრანზიტო ტრაილერებიდან მიღებული შემოსავალი კი გაიზარდა. 2024 წლის პირველ 4 თვის განმავლობაში სახელმწიფო ბიუჯეტმა საერთაშორისო ტრანზიტში ჩართული ტრაილერების გატარებით 57 მილიონი ლარის შემოსავალი მიიღო. ეს 2023 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 6.5%-ით მეტია. ფინანსთა სამინისტროს მონაცემებით 2024 წლის იანვარ-აპრილში საქართველოს სულ 162,500 ტრაილერმა გადაკვეთა, რაც წინა წელთან შედარებით 10,000-ით არის გაზრდილი. მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით თითოეულმა სატრანზიტო ტრაილერმა ფინანსთა სამინისტროსგან გზატსარგებლობის მოსაკრებელი უნდა შეიძინოს, რომლის ღირებულებაც 350 ლარია. ამერიკის შეერთებულ შტატებში ექსპორტი გაიზარდა, იმპორტი შემცირდა. BMG დაინტერესდა, რითი ვაჭრობს საქართველო ამერიკასთან. 2024 წლის პირველი 4 თვის მონაცემებით საქართველო ამერიკის შეერთებული შტატების ორ მხრივმა სავაჭრო ბრუნვამ 480 მილიონი შეადგინა, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 20%-ით, ანუ 118 მილიონი დოლარით ნაკლებია. ქვეყნებს შორის ვაჭრობაში ძირითადი წილი იმპორტს უჭირავს, რომელიც წლის ამ პერიოდში 23%-ით 1000 დოლარამდე არის შემცირებული. კრების მთავარი მიზეზი ავტომობილების იმპორტის შემცირება, რომელიც 542 მილიონიდან 47 მილიონამდეა შემცირებული. იმპორტში დანარჩენი საქონელი 5.19 მილიონი დოლარია, თხილი და სხვა კაკალი 4 მილიონი დოლარი, კვების პროდუქტები და სხვა ადგილზე დასახელებული სხვა პროდუქცია 2.2 მილიონი დოლარია, მოტოციკლები და ველოსიპედები 1.19 მილიონი დოლარი. რაც შეეხება ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს ექსპორტს, ის წელს
97% არის გაზრდილი და 34.2 მილიონ დოლარს შეადგენს. ამერიკის შეერთებულ შტატებში ექსპორტის მატება დაკავშირებულია ფეროშენადნობების ექსპორტთან, რომლის ექსპორტი წინა წელთან შედარებით 116%-ით გაიზარდა და თითქმის 20 მილიონ დოლარი შეადგინა. ექსპორტში მეორე ადგილს იკავებს უნაკერო მილები 2.2 მილიონ დოლარით, მესამე პოზიციაზე კი ქართული ღვინოა 2.1 მილიონი დოლარის ოდენობით. საქმის კურსი ამით დასრულებულია, ეთერში ბრუნდებით 15:00-ზე და 20:00-ზე, ტევე პირველის მაყურებელს კი 17:00-ზე და 20:00-მდე ვემშვიდობები დროებით.